გამარჯობათ, მე ვარ ნინიკო. თქვენ მოხდით Smile TV-ზე ბოთში. შუქი ურთხავს ძალიან ცუდად. დღევანდელი ჩვენი ვიდეოს თემა იქნება Burger Challenge. ეს არის ჩვენი სტუმარი, ანუ ელენე გოგინაშვილი და მე მათ ვიდეოს დღეს დავესწრებ. ხო. Burger Challenge-ის გასაკეთებლად აღჭურდება სტიპურები. ასეთი. ჩვენ ასეთები გვაქვს. Да, хаша მომწოთ ჩვენ მასალებს. კიტრი. ჩემთვისაც კიტრი. Сала. Бургалури, წვანე ბურგარული. Хахვი. ყველი, ოხრახუში. ოხრახუში. Да, ბოლოს სუდი ინგრედიენტი არის ეს. Ингаრივიდან. ასევე გვაქვს ორი კეჩუპი. ეს არის ტკბილე, ცოტა რომ ეს არის წარე, რომელიც ბევრია. Ακόμα και τα βουτόματι, σου έτσι Τα κατσάρες μδόκρι. Ακόμα και το σάμι αραπέρι, του βάλε, του αραπέρι αμοκλήτης. Αραπής αραδό, τσιος πουργέρσι. Σάμι αραπέρι γουάκ, αιτσιέτ, σάμι γουάκ. Σω, τα βίτ, μόντι είχα τσιέ ήρανς βίτα μας, τα καβάρ κοτσιν δικά πυρόλ μου βρτά μέσα με. Τσιέ ήρανι. Τσιέ ήρανι. Τα καπάρε. Τα καπάρε. Ήρουελι. Moche irani. Meore, mi sana. Pero el noir, moche otra. Midi, ay. Ok, ay, es. Ari. Ari. Tsare ukhle basore tkbit. Me mindo da tsare ketchupi. Da pirlis ul ketchupi unda da bos. Es kolala tu. Qazapi gwaqch. Asat katak tkpu. Sho meti ketchupi aqar aris. Ანაც წარე მე ამომინდა, იმიტომ რომ ტკბილი არ ხდება. ერთი წამი ჯერ არ მოიყოს ამას. ელენე ჯერ არ მოიყო. მიცოდ გული პოშოთ არის. მოჩი ბავშვო. მოდი გადმოდი აქ. ნიე. შენ ჯერი ამოიყებარე. აი ლაინა. სად ყოლი კითხვს ნოველოდეთ. ტკბილი რა მოგივდეს რა გამიმკიდევაც. ოკო. Ване бурга. Сами ве? А როგორც კი არა, ერთ უნდა დაიდო. ერთი უნდა დაიდო. А როგორც უნდა იქ დაიდებს სამი და სამი ეს დაიდო. პირველი ინგრედიენტი შემადგენს, ჩემი ჯერია და მოდი მივიღებ აი ამას. გამესვარა. მე მგონი ვიცი რაც მოუვიდა. ხალუა ანუ ტკბილესი და ბავშვი ჩვენ გაგვიმართლა ვაიმე შეიძლება ისე დავადო არა არა მეორე შეიძლება მეორე უნდა და რამდენი ცუნდა არ შეიძლება აი მაგას ხო დავადე რამდენი ბურგერო თუნდაც დაიდო მის რამდენი ცუნდა აი იყო განამართლა ამას დავადე მართლა სამართლა ო კარგით რა და ბევრი დააყარე. იცი როგორც სიტყვას მისცემს ესა? უი! აი შენ რა მოხსნო და იტყოდი რომ ცოტა უნდა დავიდო. ხერა ცოტა მომეცა. დავიდებდი ერთი დიცმა. კაცი ჯერია. ჩემ ჯერია? კაცი ხელი. ერთან არის მოსული. კიტრი მინდა, კეჩუპი მინდა და მწვანე ლიმონი. აი ეს. კიტრი. რა? სვანი. ბოთლი. არა, გამოსულ კაი ბურგერი და ელენის ბეგამის ყოველდღე ცუდი არის. ალბათ მე უფრო კარგი გამომდის. მოდი მიავიღებ კარგი. და გული არ შემხვდეს რაც არ მინდა საერთოდ. მე მინდა მე. მე მიყვარს მე. არის. წარი რო გიყვარს. ო, ერთხელ თქვი. დოკ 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 ხო. ავიჩიო. აი ხეს, კიტრს აირჩევლო. პუჩი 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 პუჩი. ხო ხსაირჩო. ეს მწარეა, ხო? ხო, მწარეა. თან ძან არ არის წარი. ამ და კიკავებ მოდი ბურგეროს. ბურგერს მიგი დაას. მი მი მი. რომ ეს ეს ხალხო კომწარია? ამას ეგ მიყვარს. მიყვარს მე მწარე. სამწაგეს. ძალიან. ახლა შენი ჯერია ნინო. აქ ვარდის ფერი ჩანს. მაგრამ ჩემი ბედის ხო ვიცი. მიქება არა ფერი ამოვიდეს. ან მე ამომიმდეს. ხახო. ხახინდა. ანო, მე მინდოდა. ბევრი დაადე, ბევრი. ასე ხო გგონია რომ მარტო ის არისო ერთი. ხო, მაგრამ ჩემი ბურგერი გამიყურება. უკვე ახს, უი მე დედა. აი, ამის ბურგერი ბურგერია. ჩემი? ჩემი? შენი არ მოწონს ამ.
არის ჩემი გამოკული. ჩემი არის ღია ფერა, სადა. კი ხო ჩემ ჯარია ამ დრო დაინახო. აი და. აი ეს პატარა. ო. ნო. რა არის? მე თო ბურგალური ამოყავს. აუ არა. აირჩიე. აი. მეც მინდა, მე სამი აირჩიე. და გინდა მოგაწო. აა მე მინდა. კიტრი. აჰ. შენი საყვარელი ინგრედიენტი. მე ხავე წავალ ამ თამაშიდან. წავიდა. აქ ჩემი იდეა იყო ეს ბურგერ ჩელენჯი და ნახე. ნახე რას მშვებიან. შენაგე. რა? რა იკალი ბურგალი მომეც თაგა გადადება რა რა ბურგარული ამბა დაიდო სამართალია გადადერანი აუ ამის როგორც სულ ბურგერს გავს ანახე და ანახე ანახე და ანახე აი თუთა ამაღელები მარტო ხალო და ხახვი რომ მიდებს ცეთია ო მე უფრო კარგი აი ჩემს ას შეხედა ელენე წერმატებს გიშურ აი მოკვდა იცოდე ჩემს ჩემი ნაწერია და წერე მე აბა რა მე წავა ჩაწყობა. აი მე შედიჩი ჩვენი რა ჩაწყობა. მე დაგვი. რა წარგი. მე დაგვი. აი კითხო ანუ გეში. ბოდიში თეთრი. ყველაფერი ცუდი ამას ამოვიდა. არშია ცუდად ყვები მისი. რა ცელენე რო არის უფრო კარხასაზე ძლები თან იცი რა არის. კარხასაზე რა კარგი გამომდის. სიმჯა მომდიოდა და რაგი და შემე აი რაღაცა გიქენთ თქვენ ყველა ცუდი ინგრედიენტი საგანო მადლობა აი ხა შენ მანამდე მე ვარ ჩემჯერია ჩემჯერია ჩემოციო წავაწავოს მე მოდი რა ერთხელ დიც მაინც ამბობ მაგა პარამიდა ავტომატი ამომივა ავტომატი მე არ ამომივიდა სხვა მომერთო Yes, აირჩიე კეჩუპი აირჩიე გადადე კითხო გადადე გადადე ხახვი ну мы вот чевчам. Перанис кошви. Да, али чацкоба гебис. А, бери, ცოტა დავიდე ფიმიტო. ხა, მომიწოდოთ რაღაც მაინ. ხა, ხალვასთან. ერთი მწარე კეჩუპი ამომივიდეს, რომ გაათანო, მაგრამ რა მოუვიდეს. კბელი ამოგივა შეიძლება. ან მე ამომივიდეს. ჩემი ჯერია, ჩემი ჯერია. კეთის მე. კეთის მე. რაღაც მომプロ კარგი გამომდის ბოლოს კეთხეს ჩემ ინგრედიენტებს. რაგა? არიანი ფურცელი. არაფერი ისეთი რა. ანუ არაფერი ხო ანუ ხომოშა. აი შენი პირი სამსაღები ყოთ რა რა ხურებოდა ანუ ეგეგე. არაფერი. არაფერი, არაფერი შენ ჯერია. ჩემია? ა მეტი არაფერი აღარ არის ხო მე მგონი. მოწავეთ. დაჭი. აი ეს. ну ахла томатиру дис майме амрет მოგიო შეგუე შენ ბეთ მინდა რომ გამოდის კეჩუპი მაინც ყველი ყველი და ხო და რა გარჩა არ ფსალაღად ფსალამი ამომივა უბრალოდ ვიცი ბავშვი მე დედის კარგი გამოგდის ჩემი ჯარია ბეთ შევეგუო ვერანით არ შემთხვევაში მე ვიღებ ხოვრა ელენე ამაშეხელე ელენე სო ბოლოს და ბოლოს მივარ ყველა ფერი დაიწყეს რაც კი მინდოდა. კეჭუპი მინდოდა მე რომ გემოგაე იმას ეკრა რა. ასე ხო? აი ბავშვებო. ამდენი კეჭუპი. როგორია შეხედეთ? ელნინა შეხედეთ ჩემსას. ნახე. ო. ორია. დიდებული შედევრი. არა, არა. ბოდი შე. დიმ დამ დამ დიმ დამ. ჩემი წკა. აბა საღარა ვიდეო თუ რა დამივარდა სიგნალი თუ წერია. გადავა ფიქრია რაღაცა მაგარი. ნიტავ სალა იყო. კიტრი! Yes, რაღაცა წლის, რაღაცა кай ამი. არ მოუხდება შენ ბურგერს, ნუ გიხარია. ვაი მე შენ ხო ბნედავს რა. ჩემი გემრიელია. აი ეს სამივეს დავიდე. აი ღე. ჩემი ჯერია. Всё. სალა რა მომიგე. მე ხონდა ტომატი. ეს ჩემია, ჩემია, ჩემია ბოლო. და ჩემ ბოლო. შენ აღარ გაქვს. აი ბოლო. არაფერი წლის შენ ამოგივიდა მე მგონი სალა. არაფერი. ე, ოცკა. ხო თქვი ყველი კეჩუპი ამომივიდა მართლა. ოფ. მე ორჯერ დავწერეთ ალბათ შეგვეშალა. აიგე. არა შევრა, მაგრამ მე შენია ყველა სიმეთ გასიჭვის.
მე არ მაშინია, იმიტომ რომ მე უფრო კარგი გამომივიდა. ბავშვებო, აი კიდე. ხო და ვიპირული. და ბურგალური. წითელი ეს. ბავშვებო, გასინჯვის დროა და შეწამში შეასრულე. ანუ ვიც მოიგებს, ის არის გამარჯვებული და დავაწვე კარგად. გასინჯოთ ჩვენ ჩვენ და მე რა გასინჯობინე კიდე გემო არ ვიცი. და კიდე იმის ხალვასი და ხახვის ოგჯერა მან გასინჯოს გთხოვრა. შეწამში აღარ გვინდა. არა ეცოდა. როგორია? დააგემოვნე. უსასირეთი. ეხა ჩემი ჯერია? მე ბოლო როგორც. მაგრამ ყველა მას უწამოს ბოლომდე. ამე? კაია. რა გენაღლება ყველაფერი კაიშენ შაიდე და მე? მოდი მე შვიდან დავიწყო ფრანს. ამა ვიყავ რომ იყავ. მეც. აი, კი ფოლმდე უნდა შეჭამონი. მეც. მე დაშ ვაღარ შეჭენ ბოლომდე. ნაყვანდის. არა. გამარჯობა, შვიდი წამის ჩელენჯი, ანუ უნდა უთხრას წაგებულებ შვიდი წამის ჩელენჯი რაღაც და შვიდ წამში უნდა გავუკეთონ ის. მე არ მე გამიმარჯვა. აი, ელენე. მალე ეს მე ძალიან ნერვიჭავ. ფუშ. დოგი შეყვა. გემბრიელია. ჩვენ გემბრიელია. დოგი. ხალვასთან მივედით აკიდევ. აუ წარმოიდგინე ბავშვებო. ვისაც უფრო მოგეწონათ დაწერეთ კომენტარებში. ჩემი რა ასლაპარაკობთ ხალვა და მდოგვი ერთმანეთზე მიდის ბავშვებო ამისი მოიწოდეთ გთხოვთ გამამხნევეთ ოკეი კამერაში აღარ ვანახებს როგორ ვინ გაიმარჯვეს და მე სხვა ვიდეოში გეტყვი რა თუ ვინ გაიმარჯვეს და რა დაავალა ნახვამდის გამოწეთ ჩვენი ახლა